სალომე ზურაბიშვილმა მიუხედავად იმისა, რომ ბოლო ხანებში შეცვალა ან გადააწყო რიტორიკა, არანაირი კონკრეტული ქმედითი ნაბიჯი არ გადადგა იმასთან დაკავშირებით, რაც მას შეეძლო გაეკეთებინა. აქ საუბარია პოლიტპატიმრების შეწყალებაზე პირველ რიგში და არა დასავლეთისთვის და ქართული საზოგადოებისთვის თვალდის ახვევაზე. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, რომ სალომე ზურაბიშვილი გახლავთ ბიძინა ივანიშვილის პრინციპული არჩევანი. ბრწყალებში ჩავსვათ ეს სიტყვები, სწორედ ამ ლოზუნგით დანიშნეს, ესეც ღარიბაშვილის სიტყვებია, ამ ლოზუნგით დანიშნა სალომე ზურაბიშვილი იმ თანამდებობაზე, რომელზეც დღეს ის იმყოფება, და არც ერთი კონკრეტული ნაბიჯი ქვეყნის წინ წასაწევად, გარდა რაღაც ფუყე სიტყვებისა, მას სამწუხაროდ არ გადაუდგამს. თუ ის ამ ნაბიჯს გადადგამს, მე ცხადი ამას მივესალმები, ქართული საზოგადოება ამას მიესალმება, მაგრამ ჩვენ ამ ბოლო თვეების განმავლობაში ვიმყოფებით რაღაც ავანსის პირობებში. მოდი არ გავაკრიტიკოთ, მოდი არაფერი არ ვთქვათ, ეგებ ამჯერზე მაინც, ეგებ იმჯერზე მაინც, ქნას ბატონო. და შემდეგ შევაქებთ თუ რამეს გააკეთებს, მაგრამ აქამდე ვიმეორებ, ეს არის ცარიელი სიტყვები, რომელიც ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმ ილუზიის შექმნას, რომ ივანიშვილის პირობებში რაღაც გარკვეული დემოკრატიული განსხვავება არსებობს ასთა შორის, რომ შეიძლება მის მიმართ არსებობდეს უფრო მეტი მოლოდინი. ივანიშვილს შევახსენო საზოგადოებას, რომ მუდმივად ხონდა ეს ორმაგი თამაში, ხო, ყავდა რაღაც ბნელი ფლანგი და შედარებით ნათელი ფლანგი, თუმცა რეალურად ისმართავდა ქვეყანას. ახლა სალომე ზურაბიშვილი ჩემი გზალებული აზრით, აი ამ თამაშის ნაწილია, ის არის აი ეს ეგრეთ წოდებული ვითომნატელი პლანგი, რომელიც რეალურად ივანიშვილს არ ახსენებს, რომელიც პრობლემას ხედავს ღარიბაშვილში, ყობახიძეში, სკამის ადგილში, ბრიუსელის ვიზიტის დაფინანსებაში თუ არ დაფინანსებაში და არა რეალურ პრობლემაში, რომელიც არის ოლიგარქი, რომელიც მართავს ამ ქვეყანას თავისი პირადი. ესეში ბიძინა ივანიშვილს ოლიგარქიც უწოდა, თუმცა ბიძინა ივანიშვილს ამ შესახებ რეაქციაც კი არ ქონია. გახსოვთ ალბათ, როდესაც სალომე ზურაბიშვილმა გესმით ჩემი ხმა, ბატონ ზაზა. ეხლა ისმის. ჩვენ ნახეთ სალომე ზურაბიშვილის განცხადება რამდენიმე თვის წინ, მან ბიძინა ივანიშვილს ოლიგარქი პირდაპირ უწოდა. თქვენი აზრით ესეც შეთანხმების საგანია რაღაცნაირად, რომ უკვე პრობლემას კი არ არის ივანიშვილისთვის, რომ პრეზიდენტმა დაუძახოს მას ოლიგარქი, ესეც თამაშის ნაწილია თქვენი აზრით? არ მინდა სპეკულაციებში შესვლა ამ ნაწილში, ვიმეორებ, სალომე ზურაბიშვილს ძალიან მარტივად შეუძლია თავის სიტყვებს მოაყოლოს საქმე. მან ეს მოლოდინის შექმნა არაერთგზის, ის დიდო სტატია მოლოდინის შექმნის, ინტრიგის შექმნის, და ანონსებს 2 საათზე ან 3 საათზე ბრიფინგს, მერე მთელი ერი საღამომდე ელოდება აბარას იზამს, ამჯერად შეიწყალებს, იმას გააკეთებს. ვიმეორებ, მას ძალიან მარტივად შეუძლია გააკეთოს, გადადგას კონკრეტული ნაბიჯები, რომლებიც წაადგება საქართველოს ევროინტეგრაციის საქმეს. როდესაც მას სურს ნაბიჯების გადადგმა, ის ამას აკეთებს. მე გავიხსენებდი გარეჯის კრიზისს, როდესაც მან ჩაიცვა სამხედრო ფორმა, ავიდა გარეჯის ქედზე, დადგა სამხედროებთან ერთად და გამოიწვია კრიზისი, რომელიც შემდეგ გამოყენებულ იქნა ოცნების მიერ როგორც მორიგის სპეცოპერაცია არჩევნებში გამარჯვების. ხო, ანუ მას შეუძლია კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, ეს არის პოლიტიკური ნების საკითხი. ვიმეორებ, ჩვენ არ არის აუცილებელი, რომ რაღაც სპეკულირების საგნად ვაქციოთ, ანუ ის გულში რას ფიქრობს. საქმით განსაჯოთ ყველა პოლიტიკოსი, ხო, ვინაიდან ლამაზი სიტყვების ლაპარაკი ძალიან მარტივია, მაგრამ ამ შემთხვევაში მას ასევე აქვს კონკრეტული უფლებამოსილება, რომლის გამოყენებაც შეუძლია, და ვიმეორებ, თუ მას რეალურად სურს საქართველოს ევროინტეგრაცია, მან უნდა გამოიყენოს ეს უფლებამოსილება. კონკრეტულად საუბარია თუნდაც ნიკა გვარამიას პირველ რიგში, ნიკა გვარამიას შეწყალებაზე. ასევე საინტერესოა, აი შეწყალების ნაწილში ვისთან არის სალომე ზურაბიშვილი ანგარიშვალდებული, ის ელოდება მითითებას ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, თქვენი აზრით რა უშლის სალომე ზურაბიშვილს, რომ შეიწყალოს მან ნიკა გვარამი ამ შემთხვევაში? ვერ გეტყვით სალომე ზურაბიშვილს ხელს უშლის. სალომე ზურაბიშვილს ალბათ ხელს უშლის ის, რომ ის, როგორც თქვენ ძანეთ, ანგარიშვალდებულია იმ ადამიანთან, რომელმაც ის დანიშნა ამ თანამდებობაზე, როგორც მისი პრინციპული არჩევანი. რაც შეეხება უშუალოდ ივანიშვილს, ივანიშვილი უკვე პირველად არ მიმართავს ამ ხერხს, ის იყვანს მძევალს და შემდეგ ამ ძევლის ბედით ვაჭრობს. ჩვენ გვახსოვს, წინა წლებშიც მოხდა ასეთი შემთხვევა, იყო უგულავა, ოქრუაშვილი, რურუა და სხვა მძევლები, რომლებიც მან აქცია ვაჭრობის საგნად, და შემდეგ, როდესაც მაქსიმალურად
ბევრს დაიტოვებს და ბევრს მოიხვეჭავს პოლიტიკური თვალსაზრისით თავისკენ, შემდეგ უკვე ხდება ამ ძევლის ბედით ვაჭრობა და ის ცვლის ძევას რაღაცაში. ჩვენ უფრო დიდი პრობლემა გვაქვს, ვიდრე ვაცნობიერებთ სამწუხაროდ და ეს პრობლემა არის ის, რომ გაცილებით უარესია დღეს საქართველოს სიტუაცია, ვიდრე იყო ერთი წლის წინ, როდესაც ევროკომისიამ საქართველოს არ მისცა კანდიდატის სტატუსი. მაშინ ჩვენ 12 პრიორიტეტი დაგვიწესეს, 12 პრიორიტეტი განგვისაზღვრეს, თუ გინდათ ევროპისკენ მოძრაობა და შემდგომი წინსვლა იყოს, მაშინ აი ამ 12 მიმართულებას უნდა მიხედოთო და თუ ჩვენ შევხედათ ბოლო ერთ წელიწადს, მაშინ აღმოჩნდება, რომ სინამდვილეში საქართველო მოძრაობს საპირისპირო მიმართულებით. მოხდა სრული ილუსტრაცია ჩვენ ხელისუფლების. თუმცა ამის მიუხედავად მოსალოდნელია თუ არა ბატონ ზაზო, რომ მაინც მოგვცენ ჩვენ კანდიდატის სტატუსი მიუხედავად ამისა. ეს არის ძალიან რთული საკითხი. ქართველი ხალხი რომ ამას იმსახურებს, ამას ყოველდღიურად აღნიშნავს როგორც ევროპის საზოგადოება, ასევე სხვა მომხრეები და მხარდამჭერები ჩვენი ქვეყნისა, მაგრამ გვაქვს კურიოზული სიტუაცია, როდესაც საქართველოს მართავს ხელისუფლება ქართველი ხალხის ნების საწინააღმდეგოდ, თუნდაც ის ფაქტი, რაც მოხდა ბოლო დღეებში ფრენების აღდგენის სახით და შემდეგ უკვე პუტინის კომენტარი, რომელიც ამ ყველაფერს მოყვა გუშინ, უდიდესი ილუსტრაცია იყო თან პუტინმა იმას, რაც მოხდა, შეურაცხყოფაც დაცინვაც მოაყოლა, ხო, რეალურად ჩაუშვა ბრწყალებში თავისივე მოკავშირეები საქართველოში, თქვა, რომ უკვე დიდი ხანი აქვთ ხოვენ უვიზოს, დიდი ხანი აქვთ ხოვენ ფრენების აღდგენას და ეს მხოლოდ შემხვედრი ნაბიჯი იყო ჩვენი მხრიდანო. რეალურად ისიძახის, რომ მას აქვს პრობლემა, არ აქვს პრობლემა ხელისუფლებასთან, მას აქვს პრობლემა ხალხთან და თუ გავიხსენებთ, ხელისუფლება ზუსტად იგივეს ამბობს. ყობახიძე ლაპარაკობს, რომ ფრენების გაჩერება რამდენიმე წლის წინ იყო ქართველი ხალხის დასჯა, ხო? ცხადია, ამ ჩვენ დასჯა არ ყოფილა, იმიტომ რომ თვითონ გავრილოვთან ერთად იდგა და წრუპავდა ღვინოს, ხო? თვითონ ამბობდა, რომ გავრილოვი მისი მოწეული იყო და შესაბამისად ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავდა ამაში. აი ეს არის ჩვენი მთავარი პრობლემა, როდესაც მთელი მსოფლიო გვეუბნება, რომ ახლა არ არის რუსეთთან დაახლოების დრო და საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ სწორედ დაუახლოვდეს რეჟიმს, რომელსაც თელმა სოფლიო დაარქვა ტერორისტული რეჟიმი, დაუახლოვდეს იმ ადამიანს, რომელსაც სოფლიო ეძებს დასაჭერად, ხო, რეალურად ქვეყნიდან ძლივს გადის, იმიტომ რომ ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში პუტინს დაიჭერენ. ეს პუტინი ამბობს, რომ ფრენების გადაწყვეტილება იყო მისი პირადი გადაწყვეტილება და მარტივი თითქოს ლოგიკური კითხვა არის, რიტორიკული კითხვაც მე ვიტყოდი, რატომ აკეთებს აბას მტერი? რატომ აკეთებს, რატომ დგამს ისეთ ნაბიჯს, რომელიც შეიძლება კარგი იყოს საქართველოსთვის? მას კარგი უნდა საქართველოსთვის, ეს ხომ ასე არ არის, ეს ხომ ასე ვერ იქნება. და მეორე მხრივ, მთელი დანარჩენი მსოფლიო, მთელი ცივილიზებული სამყარო, ის ხალხი, ვის იმედა დაცვართ ჩვენ ჭირსი და ხინში, რატომ გვეუბნება, რომ ფრენების აღდგენა ახლა და ამ ეტაპზე არის ვილათ რომ თქვა შეცდომა. ნუ ეს შეიძლება ითქვას, ყველა კითხვა რიტორიკულია. დღეს ჩვენ ანალიზს მიღმავართ უკვე, ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული გამოწვევა, როგორ გამოვიყენოთ ეს ისტორიული შანსი, როგორ არ გაუშვათ ხელიდან ეს შესაძლებლობა, რომელსაც ჩვენ მართლა საუკუნეებია ველტოდით, ისე რომ რეალურად არ ვიცი, რომ ეს ამ ხელისუფლების პირობებში პირდაპირ თქვათ, ხო, რა ძალიან ძნელი წარმოსადგენია, ეს არის ხელისუფლება, რომელიც პირდაპირ ასრულებს რუსულ დაკვეთას, პირდაპირ ჩართულია, უშუალოდ ჩართულია ანტიდასავლურ კამპანიაში და მისი უშუალო, ანუ ახლა შემდეგი ამოცანა არის უკვე 2024-ში ხელისუფლების ჩაქვითკირება და საქართველოსთან დასავლეთის სრული გაძევება და ამისთვის ყოველდღიურად იდგმება ნაბიჯები. საქართველოსში ეს ხელისუფლება აპირებს ჩამოაფაროს ახალი რკინის ფარდა. მას შემდეგაც უკრაინაში რუსეთი დამარცხდება, რუსეთის ამოცანა ამ ხელისუფლების მეშვეობით, რომ ახალი რკინის ფარდა რომ ჩამოეშვება, საქართველო იყოს რუსეთის ნაწილში და არა დასავლეთის ნაწილში. აი ეს ბრძოლა მიდის დღეს საქართველოში და ეს არის ჩვენი გამოწვევა და არა ის, თუ სად დაუდგამენ სალომე ზურაბიშვილს კამს. გასაგებია ბატონ ზაზა, თქვენ ახსენეთ 2024 წელი, სწორედ ამ კონტექსში მინდა გითხოთ, რაღაცნაირად არის თუ არა თქვენი აზრით მტრის ხატი ხელისუფლების, თქვა მთავარი კოზირი ამ არჩევნებზე იქნება თუ არა, გამომდინარე იქიდან, რომ აი მაგალითად თუ გავითვალისწინებთ და თუ განვიხილავთ, ვთქვათ, ფრენების კონტექსტში ვლადიმერ პუტინის განცხადების შემდეგ უკვე გამოხმაურებას ხელისუფლების პირველი პირების, მათ შორის დღეს ჩვენ მოვისმინეთ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება, ის ფრენების აღდგენას პირდაპირ უკავშირებს წინა ხელისუფლებას და მიხელ სააკაშვილს. თქვენი აზრით, აი ეს მტრის ხატი, რომელიც ჩვენ აქამდე არაერთხელ და ნაცადი ხერხია, ხო, ხელისუფლების, თქვენი აზრით ესეც თავადი კოზირი იქნება 2024 წლის არჩევნებშიც?
Судат ის მისვიმე ორ მაგრამ გავიგე რომ წინა ხელისუფლება საბრალებს ღარიბაშვილი ფრენების აღდგენასაც ნუ ხა ეს საბავშვო ბაღის დონის არგუმენტიც არ არის ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს ვინაიდან სააკაშვილი ხელისუფლებაში უკვე 11 წელი აღარ იმყოფება და შესაბამისად ის რაც არ უნდა გაეკეთებინა მას 11 წლის წინ დღეს არანაირად არ არის რელევანტური ამ კონტექსტში ჩვენ ყავს ხელისუფლება რომელიც მიზანმიმართულად მიდის რუსულ გზაზე მიზანმიმართულად დგას რუსულ გზაზე შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს რამდენიმე წლის წინ ერთ-ერთმა მთავარმა რუსმა პროპაგანდისტმა განაცხადა 2008 წელს ჩვენ თბილისში ტანკებით რომ შევსულიყავით ამაზე უკეთეს ხელისუფლებას ვერ მივიღებდით ვიდრე დღეს ყავს ქართული ოცნების სახითო ეს არის ხელისუფლება რომელიც მოსვლისთანავე პირველ ნაბიჯად რასაკეთებს პირველ ნაბიჯად ათავისუფლებს რუსული ფსბ-ს აგენტებს ანუ რუსეთის მოქალაქეებს სამხედრო დაზვერვის ჯაშუშებს რომლებიც საქართველოს შემოგზავნილი იყვნენ ჩვენი ქვეყნის დესტაბილიზაციის მიზნით ტერორისტული აქტების ჩადენის მიზნით ისინი იმყოფებოდნენ ციხეში იმიტომ რომ წინა პატრიოტული ხელისუფლება რომელიც ხელმძღვანელობდა ჩვენი ეროვნული ინტერესებით მათ შესაბამისად კანონის შესაბამისად ექცეოდა და ისინი იყვნენ ციხეში მოვიდა თუ არა ივანიშვილი პირველ საქმეთ ეს ხალხი გამოუშვა ციხიდან და მას მერე 11 წელია საქართველოში არც ერთი რუსი ჯაშუში არ გამოვლენილა. და რასთავარია, მაშინ ისინი რომ გამოუშვეს, უბრალოდ კი არ გამოუშვეს ციხეებიდან. მათ პოლიტპატიმრები დაარქვეს. აი წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება თეორიულად რომელ სამყაროში, რომელ რეალობაში შეიძლება რომ ტრის სამხედრო ოფიცერი დაზვერვის ოფიცერი, რომელიც აქ თავის სამსახურებრივი მოვალეობით იმყოფება, იყოს პოლიტიკური პატიმარი, პოლიტიკური დევნის ხერხი. ეს ხო შეუძლებელია. ეს ხო მარტო ეს ერთი მაგალითი კმარა იმისთვის, რომ განსაზღვროთ და ჩვენი დამოკიდებულება ჩამოვაყალიბოთ ამ ხელისუფლების მიმართ. ვიმეორებ, დანარჩენი ყველაფერი ღია კარისტროვა, ჩვენ უნდა ჩამოვაყალიბოთ, ანუ რაღაცნაირად ვიპოვოთ გზა, შევძლოთ გაერთიანება იმისთვის, რომ ეს ხელისუფლება ჩამოშორდეს ამ ქვეყნის მართვის სადავეებს და საქართველოს გამოიყენოს ის ისტორიული შანსი რომელიც მოგვეცადა რომ ეს ფანჯარო რომელიც დღეს ღიაა შეიძლება ძალიან მალე დაიხუროს, დაიკეტოს და ჩვენ დავრჩეთ ვიმეორებ კინის ფარდის მიღმა. აი ამისთვის მიდის დღეს ბრძოლა საქართველოში, უნდა გავაცნობიეროთ ის მომენტი, მთელი სიმძაფრე, ურგენტულობა იმ მომენტისა რომელშიც ვიმყოფებით, ჩვენ თუ ამ ბრძოლას წავაგებთ და არ გვაქვს ამ ბრძოლის წაგების უფლება, შემდეგი რამდენიმე თაობა იქნება დაახლოებით ახალი საბჭოთა კავშირის რეალობაში. როგორც 21 წელს დავკარგეთ დამოუკიდებლობა და შემდეგ 70 წელი ვიცხოვროთ რუსულ მონობაში, აი მსგავსი რამე ხდება ახლა ჩვენ თვალწინ, უბრალოდ ბევრად უფრო დახვეწილი ფორმებით და იმ მაგრამ მიზნები და საბოლოო შედეგები რაც ჩვენს მოწინააღმდეგეს წიარდა მტერს უნდა ზუსტად იგივეა რაც მოხდა 1921 წელს.